Zarvarga, hohe gaut. Minot mindash. Ahal cichetan monacuet. Ahla miftit cu impatara mancana, mancanit hart, azian eftuara. Tam hela uzda hutituna dat vitulit, azian. Coreloca Bavrisa automobilog zisnațel, romusim șeneblobat rvatvis, industrial dahela hali reabilitația știrteba. Tormet milionieni proiecte compania Sakmil Sadem Shenmakana Horciela. დაზიანებული გზა, რომელიც სომხეთ საქართველოს დამაკავშირებელი ცენტრალური მაგისტრალის ნაწილია, სატრანზიტო ტვირთების გადაადგილებასაც უშლის ხელს. ადგილობრივები გზის ხელახლა რეაბილიტაციას ითხოვენ. Შაშან ბორდიურს ვინც აკეთებდა, ვკითხე და მიპასუხა, რომ გარანტია 5 წელიაო. Აქ ხომ ყინვა აპრილამდე გრძელდება. 1966-67 წლებში, როცა საბჭოთა კავშირი იყო, გზა გააკეთეს, რომელიც 10 წლის წინ განაახლეს. Იცით რა დროს გაძლებს გზა 20-30 წელს. ძიმეტონიანი მანქანები რომ აღარივლიან. Პანდემიამდე დღეში 60-70 წალი ასეთი მანქანა დადიოდა. Ეს გზა მალე გაფუჭდება. Შეიძლება დაგრუნტვის ბრალი იყოს, შეიძლება მასალის ხარისხის. Ჯერ უნდა შეესწავლოთ და გაკეთება შემდეგ დაიწყოთ. Შარშან ჯერ ნინოწმინდა ბავრის გზაში აკეთეს, მერე სოფლის ხიდი სრულიად დაანგრიეს და თავიდან გააკეთეს. მოგვიანებით ახალდაგებული ასფალტი დაზიანდა და ხიდმაც დაბლა დაიწია. საქმე კეთილსინდისიერად არ გაკეთდა, რის გამოც ახლა გზა უარეს მდგომარეობაშია. ბზარები მალე გაუჩნდა და გაფუჭება დაიწყო. უხარისხოდ შესრულებულ სამუშაოებზე და საბიუჯეტო სახსრების პლანგვაზე საუბრობს ადგილობრივი ოპოზიციაც. პოლიტიკოსები აცხადებენ, რომ მოსახლეობამ გზის შეკეთების დაპირება მართველი ძალისგან პირველად 2016 წელს მიიღო. 4-წლიანი ლოდინის შემდეგ დაპირება შესრულდა, თუმცა ჟდანოვის გზაზე შესრულებული სამუშაოების ხარისხით შესაბამისი ორგანოები რომ უნდა დაინტერესდნენ, ამის შესახებ ჯავახი პოლიტიკოსები საუბრობენ. 12 მილიონი ეს სახელმწიფოს ფულია, ხალხის ფულია. Ბანალური კორუფცია, თუ ეს მთავრობის დონე, თუ ეს ნინოწმინდა ახალქალაქის მუნიციპალიტეტის ხარისხი არ არის ვაფშე. Თუ სამი თვე ეს არ მუშავდა, ეს გზა, ეს რა ხარისხი. Am gzis mșeneblobaze saubari jerkide 2016 წლის აგვისტოში წინა საარჩევნო კამპანიის დროს დაიწყო. Mere 2018 წლის წინა საარჩევნოდ ისევ იყო დაპირება, რომ ეს გზა აუცილებლად გაკეთდებოდა. Ისევ მოგვატყუეს ამ გზის მშენებლობაზე მაგწელს. Შარშან კი მშენებლობის დაწყებამდე უნდა შეესწავლა თვითარება და ისე გაეკეთებინათ, რომ ხარისხიანი და ყველასთვის მისაღები გამოსულიყო. Გზები უხარისხოდ კეთდება, მარტო ჟდანოვი კი არა, მთელს ჯავახეთში. ბიუჯეტის ფული იფლანგება და მოსახლეობა ყოველწლიურად იგივე პრობლემის წინაშე დგას. Უფრო მეტიც, ერთი ორმულის გამო თანხა ყოველწლიურად იყოფა. Არ აქვს მნიშვნელობა დაზიანებულია თუ არა კონკრეტული ადგილი. ოპოზიციის ბრალდებებს უსაფუძვლოს უწოდებენ ნინოწმინდის მერიაში. მუნიციპალიტეტის მერის მოადგილე ალექსანდრე მიქელაძე ამბობს, რომ ადგილობრივმა თვითმმართველობამ მხოლოდ სამუშაოები ჩაიბარა. პროექტი კი საგზაო დეპარტამენტის მიერ გამოცხადებულ ტენდერში გამარჯვებულმა ფირმამ განახორციელა. ალექსანდრე მიქელაძის განცხადებით, სამუშაოს ხარისხის მონიტორინგი მერიის მოვალეობა არ ყოფილა. ორლოკა ჟდანოვა კანში, აი საბაჟოსთან მისვლამდე მოხდა პრაქტიკულად სრულიად ახლად გაკეთდა რეაბილიტაცია აი ამ მონაკვეთის. Თითქმის 2 მეტრაზე ამოიღეს საფუძველი და ქვითა და იმით ამოავსეს სულ. Მაგრამ როგორც მოსახლეობა აღნიშნავს, არის პატარა ტრიშენია, როგორც იტყვია, რა, ბზარი გაჩენილი ჟდანოვში მისვლამდე ხიდთან. Ან ხიდმა რაღაც შეიძლება უმტყუნა, ან იქ წყალი, ხიდ ქვეშ წყალი გადის, რაღაც უფრო ხიდის ბრალი მგონია, თორე სამუშაოები ძალიან ხარისხიანად მიმდინარეობდა მაგ რამდენადაც ვიცით. Infrastrukturuli proiectis შესრულების ხარისხს დამაკმაყოფილებლად მიიჩნევენ კონტრაქტორ კომპანიაში და აცხადებენ, რომ კომპანიამ ზადარის დაზიანებული მონაკვეთი საკუთარი ხარჯებით აღადგინოს.